Deputatul Levan Berdzianishvili samkhur tsentsis stumrada samkhur satvis tomos shekhta. Shekhvedraze religiuri umtsiresobis uplebebis datsvasa da mat mimart kartuli otsnebis politikaze isaubres. Berdzianishvili qoratqeba gaamakhlua antidiskriminatsiul kanonze da aghnishta rom sakartveloshi qvela adamianis upleba datsuli unda ikos. Shekhvedra kitva pasukhis rezhimshi tsarimart. Ჩვენ ახლა გვექნება საუბარი და კამათი იმაზე, რამდენად არის დაცული საქართველოში რელიგიური უმცირესობების უფლებები, რამდენად არის დაცული მათ შორის კონფესიური აღსარებლობითი უმცირესობების უფლებები და სხვა. ქართულ ლოცნებას გამოცხადებული კურსი რაც აქვს, თუ იმას განვახორციელებ, ჩვენ ერთი ნაბიჯით მაინც წავიწევთ წინამძღვრ პრობლემების მოგვარების გზაზე. ერთად ვეხილავთ ქართული ლოცნების პოლიტიკას. Ეს თვითონ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ დიალოგის ფორმატში შეგვიძლია ჩვენი პოლიტიკოსებისთვის ჩვენისათვის თომას პოზიციის ვითანა და იმედია რომ ჩვენი პოლიტიკოსები ჩვენ პოზიციას გაიზიარებენ თავის გაძლევის მიღების პროცესში.